ასო გამძუყნეს იქით აუბნის ბავშვებმა. აუ გომარიკო, სულალურჯებული გაქვს თვალი, ვინ ცემა? აუ ასო რანიუბი ხარ, მართალი კი არ არის რაც ეს ეკრასკავები დავიხატე. აუ ჰელო მიზე არ წავიდეთ და ჩვენებს უთხრათ და წაგვიყვანენ. აუ ვიცით სატარდება ლიდერ სპორტ არენაზე ზეკ მისროა ირაკლი კამკუსა ეგაკეთებს ძალიან დიდ ბურგერს და უფასო იქნებაო 29-ში 2 საათზე. აუ მეც ვთახე ახლა რა კაია. სახეზე დავიხატოთ რაღაცები, გრიმები და მაკიაჟები. ჯავი შენ თუ გინდა დაიხატე, მაგრამ იქ იქნება ერთი გოგო და დაახატავს უფასოდ ბავშვებსო. ედო გუშინეგეც კამკუსას თორზე. აუ ცოტნესაც რო უთხრათ, მაგრამ მე დედამისის მეშინია. ისე ცოტნეს გრიმი კი არ დაჭირდება, დედამისს დაიხურჯებული ყავს სულ. აუ რანაირი ქალია ცოტნეს დედა ჩვენც გცემა. ნუ მე არა, რო დაინახა ჩალურჯებული მქონდა თვალი, ეს უკვე ცემეო ეგონა და თქვენ გცემათ. ჩემთვის არ დაულურჯებია თვალი, ცხვირჯი რა მქონდა თითი მაშინ ჩამარტყა. არა უშავს გაგვივლის მანამდე. 29-ში კი გვექნება, მაგრამ იქ მაინც ვერავინ არ მიხვდება მართალია თუ ტყუილი. ხო მე უთხრად უკვე დედა ჩემს და ეხლა ასულა და ეჩხუბება ცოტნეს ძიდას. აი მოდის დედა ჩემი. ვერ არის ეს ქალი, ხო იცით რა? ადექიო მარიკო წამოდის სახლში. გე მედიკო დეიდა მოვიდა. მოგწანდით. მოდი მედიკო, მოდი. როგორ ახარ გოგო? ასე უნდა დაკარგვა? რა ვიცი გოგო, თამაზის და სკოლის გადამკიდე რო კიდე ცოცხალი ვარ. თქვენაშვებით. რა ვიცი რა გუჭირს ერთი კვირა სოფელში ვიყავით ჩვენც და გუშინ ჩამოვედით საღამოს. დასვენება არც მიარმა წენდა ჩემო ინგა. დიდი ხანი კი არ არის გოგო რა სკოლის საქმეებს მოურჩით. ადამიანს აღარ ვკავარ. უფ, სკოლაში რომ მუშაობ გოგო ძალიან კაია. აქვე გაგთან მიხვალ და მოხვალ. რა არის გოგო, კაი, იმდენამდე მოგეთებინები და ხელფასები ჩვენ არ გვივარგა. გაიხედე მიდი აბა ევროკავშირში როგორ დაფასებულები არიან პედაგოგები. მედიკო დეიდა, თქვენ ის მასწავლებელი ხართ? მათემატიკის ომარიკო 21 წელია. ხო გიყვარს შენ მათემატიკა? ოფ, ეს გიჟდება მათემატიკაზე აფანატებს. ევროკავშირში კიდე ყველა საფასებენ ოღონდ შენ მოინდომედა. სახელმწიფო გიწყობს ხელს რომ დასაქმდე 16 წლიდან. ხო, შენი გოგოც გახდება ახლა სტუდენტი და მიმუშავებს მოგეხმარება. მასწავლებლების ხელფასები საბჭოთა კავშირის ყოფილ ქვეყნებში ახლა რო ევროკავშირის წევრები არიან, ხო? აი ლიეტუვა იღე მაგალითად. 20000 ევრო დანიწყება ინგა წელიწადში. ახლა თათრიკი გადახვიდე დასავლეთ ევროპაში 70000 ევრო არის მინიმალური მასწავლებლის ხელფასი. ხო და გამარჯობა ჩემო მედიკო. იმიტომ აღარ არიან ახალგაზრდა მასწავლებლების სკოლებში. ამ ხელატვირთს რო აკიდებენ და 1000 ლარს აძლევენ მერე. ზოგჯერ ეგეც არ არის. ჩემ სკოლაშია ერთი მასწავლებელი და 91 წლის არის. დედა ჩემი ამბობდა სული რო შეუბე რომ მოკვდებაო. რა კიდა? რატომ იყური ფიქრი? გოგოი, ბო ისმის ჩემი ხმა? აუ ძალიან ჭედავს სოფელში ინტერნეტი. ისმის ხო და იცი ჩემს კარტოფილს რო თლი. აუ ანასტასია როდის ჩამოხვალ? შენ გარეშე ვერ ვერთობით საერთოდ ჩვენ. ჩამოვალ ხო ამ დღეებში, მაგრამ ძალიან სიწმინდე და მე მგონი მართლა დავისვენი. აუ მე ზღვაზე მინდა წეს კომარი და ჩემო ჯერ გამოცდის შედეგებს დაველოდეთ. აუ ზღვა ძალიან კაია მართ. თეკლა შენ წიგნს კითხულობ? კაი, რა თქო, ვერ ხედავ რო კითხულობს. უბრალოდ უგუღმა უჭირავს. აუ კაი, თხოვ არ კითხულობ და ამ ბოლო დროს მარტო ნოვატორზე ვფიქრობ. გუშინ მაგაცაი ძისეთები წავიკითხრავ, ეხლა დაჭყეტილდი მაგ თვალების სიხარულისგან. აუ შეკიდეთ ვეგრე ძანგი და მიდი მაგნავატორში და დააყენე საშველი. აბა ერონულებზე როგი წერია GPS საინჟინრო მაგით აპირებ ცხოვრებას. მართლაც გეუბნებათ ეკბიდი და ისწავლე გრაფიკული დიზაინი რო ამბობდი. ინგლისურსაც უკეთ ესეთ ისწავლე მაგერთ წელში. აუ მაშინ შე რო ჩამოხვალ ანასტასია ორივენი ამოხვა და დაებაზრები დედა ჩემს რომ ნოვატორში მივიდე. კაი ახლა შენ მოყევი რა, სოფლის საქმეს არაკეთებ. აუ ძრო ხარ მოწველე. მიხედავები გოგო რა ძრო ხარ მოწველი, ეგ გამაგლია. ანასტასია მოვიდა საღამო და წამოდი ახლა ბოსელში. ვისე მოეწონა გუშინ მაგ ძროხას ისევ შემნა მოწველო. აუ ვიხევი. აუ წავედი ძალიან ჭედავს ინტერნეტი. ინგა გადააბრუნე ხაჭაპურები, დაინცვა შვილო, დაინცვა. დედა რა ხაჭაპურებია, დაილოცო სოფელი და. დე ძროხამ როგი კბინოს რა მოგივა? არი ძია მოგივა, ხფუთ გადაიქცევი. ფრახბოდ გადაიქცევი კაცო, არაფერიო მარიკო, გეტკინება და უნდა აიცრა. ენგური დაკმინა თავის მოძროხა მეთვის წინ, ისა დღეში იყო.
დაკბინე რა სქვია? რა სქვია და მაგძროხას მოუკლა თამისი შვილი თვალწი, ხო და რო გამწამდა იძროხა დაკბინა. 14 დაკბენი ქონდა ძლის გადაანჩინეს. დედა საწყალიენ გურიძია, კაცო, მაგრამ და როგორი თამა დაასუფრაზე. აუ, ძე, ძოლე ჩემი დედა ვერ გავდივარ, ძროხა დგას იქთა იყურება. აი მე მიდი ანასტასია გეხოცები გააცილება უშუ ტუალეტამდე რა. რა გავაცილო ვერ გაიგე? ძროხა დგას და იყურება. დედა რამ შიშრები არიან, რა წამოდიო მარიკო და გავიდეთ. დედა მართლა რაღაცნაირად იყურება. ანასტასია, გაემზადე სოფელში მივდივართ. მზადვარ მე. თუ კარგად იყურები დაკაჩული თვალებიდან. დედა, რამდენი გასართობია სოფელში, რა кай იქნება, ჰა? აი, რა გასართობია გაფიცებ. მაგალითად? მაგალითად ძროხები, ეზო. მაგრამ ჩვენი ძროხები თურმე მონგრეულა ცოტა, ხო? ბოსელია კიდე, მაგრამ ხა მან თვარდავდგებით კაცო, ცუდი სონიტიკას. დინარე გვექნება კიდე. მაგრამ ეს დინარის წყალი თურმე დაბინძურებულა ძან, ხო? დედა, რამდენი პრობლემაა სოფელში, ჰა? მე მაინც ვიბანავებ დინარეში, მაგის გამო მოვდივარ. ხო, დაბინძურებული მდინარე მისწრებაა შენი ჯანმრთელობისთვის. აბა გავედით უკვე, დაიძარით. არაფერი დაგჭეთ იცოდე. ამ ძღოლი სიმღერები რო შეცვალოთ, არ შეიძლება? გემოვნების დეილია. მომეც ეს რატოსი გავასინჯოთ. დაიმე მიირთვით რა, ძალიან გემრიელია. გამორთო. აუ, ჩემი ზერატოსი შეაჭრა. არ გინდა? რა იქნება? მაჟრიალებს სიცხს ვხედავ. ეს ბავშვი კიდე ყოველ დღე მუხლებს გადატყავებული მოდის. აუ, ჯამალობა და სამაშობდით და ნაგვისყუთთან რომ მოდიოდი, მაშინ დავეცი. თეთრ, რა ნაგვისყუთში იყავი, ომარიკო? ვაიმე, შენ მერე მოგივლი. ხო და ჩააბარე ანასტასია სამედიცინოზე, ექიმი იქნები. ინგა მომისმინე, არაფერი იმაზე მნიშვნელოვანი, თუ ცხოვრება შეკეთო ისაკები, რომელიც ქსიამოვნებს. ამიტომ უჩაერე ვიმაში რა ჩემი აზრჩევია. ისე კი მართალი ხარ. როგორ მინდოდა მე ჟურნალისტობა და ჩემებმა არა ეკონომიკური უნდა დაამთავრო და ერთი მე ვარ ახლა ეკონომისტი და მეორე ჯულია რობერტსი. და რამ გამახსენა ახლა ჯულია? შემდეგ უშურო კინო ჩაგარჩევინე, მან იყო ეგ მსახიობი. ნაგვისყუთთან მიპოვე გაზეთი და მაგას შეეწერა მაგ კინოს სახელი. დედა, სადნა გვაფში დადიხარ ბიჭო, შენ ნუ გამაგიჟე. ბუნკერ გადაღარ დაგინდა ხომ ისული იცოდე. აუ, რატომ იშლი? ნაგვისყუთში მიპოვე ეგ ბეჭედით როგი კეთია. გამოცდებით მოშორებულია და შეგვიძლია რომ დავისვენოთ. ნუ ბესეთკაში. სენემ გამოცდის ქულებს არ გავიგებ რა დამასწენებს. საბოლოოში ვტრიალებ. აი თუ გარდაცვლილებსია. თუ ვერ ჩააბარ დედა შენი მერე მართლა გატრიალებს საფლავში. აუ არ ვიცი გოგოებური, აა რაც აქამდე არ მისწავლეთ 18 წელი მე მგონი ეხლა მომინდა ერთიანად. ყველაფერი მინდა რომ ვისწავლო. აუ მე არა, ხوار გავთხოვდე მეთქი ვფიქრობ უკვე. ჯა ეგოგო ძალიან მალე გათხოვდება. ჩემი სიტყვები დაიმახსოვრე. მართალი ყოფილია ინგა. არა, არაფერი. აუ ეს ნოვატორიოა, ციფრული აკადემია. ძალიან მომწონს და მამაჩემმა კიდე სადაც გინდა იქ ისწავლეო. ხადაო, ნოვატორი ძალიან მაგარი აკადემიაა. იმენაც ერთკუპა. აუ ხო თან გრაფიკულ დიზაინს ესწავლიან და მე კიდე დიზაინის ნიჭი სულ მქონდა ბავშვობიდან. და პრეცილი მაიკი და ცაცალი ბოტა სულ დადიოდი ხოლმე ბავშვობაში, მაგას დიზაინი არ ერქვა. სიდებილე ერქვა. აუ ტექ შენ თუ ნოვატორში ისწავლე, მართლა ძალიან მაგარი ფული გიქნება მომავალში. აუ ფული არც ახლა არ მაკლია ნამდვილად. აუ ეს ლაი 20 ხო არ გაქვთ, კებს უყიდი მაღაზიაში. თქვენთვის. გამარჯობა, რა შევკვეთავთ? გამარჯობა. მე ერთი ცეზარი და ერთი ალუბლის წვენი თუ შეიძლება. კი ბატონო, და თქვენი შვილისთვის? რა ჩემი შვილი, ჩემი მეუღლეა. უკაცრავად თქვენესინებებით. მე ერთი კარბონარა და ერთი ამერიკანო, რა უშაქროთ. კი ბატონო, ახლავე. დესერტსაც ხომ არ მიირთმევთ? აუ რა, ვიკო, გვინდა დესერტი. კაი, არა, არ გვინდა იყოს. ორი ნერი მიმტანია. აუ ნინი ისეთი წვილი შემოვიდა რომ იმ გოგოს ქმარი შვილი მეგონა.
გოგოვეგენი ძალიან ხშირად შემოდიან აქ და თუ კიდე მაგათ მიმომსახურები და შენ თელს მიეხმარე. გოგო ვერ ვიპოვეთ მეთათი მომსაფულის პატრონი და ისასლარიანი გავინაწილეთ. შენი წილი შავი ჯიბეს ჩაკიდე მეორეში. უჩი გარი ხარ. კაი მაგათ მიმომსახურები და მიდი შენ მეორე მაგიდას მომსახური ახლა რა შემოვიდნენ. ოხო კაი გოგო ანასტასია, მალე ითვისებს ძალიან. მოგესალმებით, რა სინებებთ? მეორე გულით, გულცხარე სოუსით. მე სტეიქს ავიღებ მედიუმრე არს და ორი ყალაც რა. გასაგებია. ვარტებსაც მოგართ მე ცოტა ხაში და სანთლებსაც ავანთებთ მეტი რომანტიკისთვის. რა სანთლებს ავანთებ და ძმა ვარ ჩვენ. ლია რაშვები. გამოდი გოგო ყავა დავლიოთ არ გინდა? კაი მიდი ხო. ვაიმე გეხვეწები ყავა გამოიყოლე რა, კი აღარა მაქვს. მაგერდება ტიჟება ძალიან. ყავაზე იპატიჟები და ყავა არა გაქვს. ხელი მაქვს ამაგიეროთ. წაღმაც და ხელუკუღმაც. ღმერთო ეს ძალადობრივი მეთოდები, როდის უნდა დასრულდეს? ინგა, გოგო აი მოვიტანე პირდაპირ მადუყარით და დაადგი. ლიაზე ისეთ ქენ აივანზე რომ მოვარდეთ ბავშვებს ბურთიოდეს უნდა მისცეთ. ბურცხვალ მივცემ მომადიკო, ადღეს თავიმდგება და კიდე ეხმაურებენ. ვასო ხვალ გამოდი სათამაშოდ, ხვალ მოგცემს ბურცს. ხო. ლია, აქეთ გამოდი, აქ დავლიოთ რა, სამზარეულოში ცხელა ძალიან. ხო. ეს ძალიან კარგი ყავა, დედუბეში ვაფქვევინებ ხოლმე, იქ ძალიან კარგი ქალია. ოი, არა, მე ქვემოთ ვაფქვევინებ ხოლმე გოგო ჩვენთან მაღაზიაში, ხო. ომარიკო, რატო ფხაკუნობ კაცო სამზარეულოში, რა გინდა? დე ვიპოვე ყავა გქონია. უი გქონია. კიდე რა გომარიკო იცი ინგას? ხელი. წაღმა და ხელუკუღმა. ინგლისურის გამოცდაზე შევდივართ თიჩა. გვისურვეთ გუდლაკი. Good luck girls. რა ჩვენ წელს უმეცადინეთ, არაფერს არ უნდა შეგეშინდეთ. აუ მას მეც მედიანა თუ მთავარია რომ ის სიტყვები შეხვდეს რომელიც ვიცი. მარტო hello goodbye და i like this boy იცი. მეეჭובה იგენი შეგხვდეს. Yeah, and one more thing. When you write an essay, make sure you write the right articles, okay? Yes, teacher, I already have enough experience. And I had enough zelatosi. დედა რაღაცა ნამდვილად ცოდნია teacher. კი არა და მასწავლებელო. ვაიმე ნამდვილად რო კარგად იციან ინგა ყველაფერი, ჩემოკარგო, არაფერია სანერვიულო იმედიანად ვიყოთ. ერთი და მელოდი. Let's go. ძალიან მაგრე დავწერი გამოცდა თიჩა. I knew it. აი ტეკლაც მოდის. ტეკლა, how did it go? ზაქენი. ამას ნახევარი ტესტის დაწერა მოვაისწარი მხოლოდ. მარტო ნახევარი ტესტი რანაირად დაწერი? აუ ჩემ სექტორში მეშვიდე მერსეიდი და ძალიან მაგარი ტიპი. ტირილი დავიწყე მეთქი დამამშვიდებს. კამერა დამკვირებელმა ლამის გამაგიდო. Oh no, she's gonna fail. ისტორიის გამოცდაც დავხიე მას, ბერძნული კოლონიზაცია შემხვდა. ხადაობ. აუ დედა ჩემია საბერძნეთში და ეკითხეთ თუ გინდა რაღაცები. აი მე ერთი წუთი თეკლა. ანასტასია ეგ ძალიან კარგია და სხვა საკითხები რაზე იყო? მეორე მსოფლიო მე ნახდათ მახსოვს მას, დანარჩენებსაც გავიხსენებ. აუ მეორე მსოფლიო, იმან ჩემი დიდი ბაბუა დაღუპული. უფრო ცოტა დაიკარგა და ვეღარ იპოვეს. შეიძლება რომ ცეცხალიც აჯერ არ ვიცით. დედა ანასტასია გამოხვედი უკვე, როგორ წერე? კარგად წერი ძაან, შეიძლება იყოს სირბილით რომ მოხვედი. აი მე დედა. სკოლის გვერდზე საცხობია და მარიკომ ყავს კაცო, მანდ ლობიანს ვაჭმევა აქვს და ეხაც მცხობელს დაუტოვე და გამოვიქეცი. ეხლა თიკოა შესული და მაგას ველოდები. მე თეკლა შედის 3 საათზე. წადი თქვენ სახლში და საღამოს მოვალ და მოგიყვები. მოკლედ ეხლა ვფიქრობ 3 საათზე რა შეიძლება მოვიდეს თეკლას ვარიანტში. აუ მას თბილისში ვიცი ძალიან მაგარი მკითხავი. ყავაზე ხედავს ყველაფერს. მაგას არ ეწავიდე. თიკ თვითონ საბერძნეთში რო წახვიდე და ორაკულს კითხო. მოიცადეთ ერთი წუთი. თუ საბერძნეთი მოვიდა ანასტასია შენ ვარიანტში, ხო? თეკლა შენთან შეიძლება მოვიდეს ირანი. გადაიმეორე იცოდე ძალიან კარგად. კარგით მას ირანი. ოი, მყავს ირანში. გამოცდებიც მოშორებულია და შეგვიძლია რომ დავისვენოთ. Ну, беседкаში. სანამ გამოცდის ქულებს არ გავიგებ, რა დამასვენებს. საბოლოო შეტრიალებ. აი თუ კიდე დაცვლილებსია.
თუ ვერ ჩააბარ დედაშენი მე მართლა გადრიალებს საფლავში. აუ არ ვიცი გოგოებური, აა რაც აქამდე არ მისწავლებ 18 წელი მე მგონი ეხლა მომინდა ერთიანად. ყველაფერი მინდა რომ ვისწავლო. აუ მე არა, ხوار გავთხოვდი მეთქი ვფიქრობ უკვე. ჯა ეგოგო ძალიან მალე გათხოვდება. ჩემი სიტყვები დაიმახსოვრე. მართალი ყოფილია ინგა. არა, არაფერი. აუ ეს ნოვატორიო, ციფრული აკადემია. ძალიან მომწონს და მამაჩემმა კიდე სადაც გინდა იქ ისწავლეო. ხადაო, ნოვატორი ძალიან მაგარი აკადემია. იმენაძერს კუბა. აუ ხოთან გრაფიკულ დიზაინს ესწავლიან და მე კიდე დიზაინის ნიჭი სულ მქონდა ბავშვობიდან. და ფრეცილი მაი კიდე ცაცალი ბოტას ვიდოდი ხომ მე ბავშვობაში მაგას დიზაინი არ ერქვა. სიდებილე ერქვა. აუ თქ შენ თუ ნოვატორში ისწავლე მართლა ძალიან მაგარი ფული გიქნება მომავალში. აუ ფული არც ახლა არ მაკლია ნამდვილად. აუ ის ლაი 20 ხო არ გაქვთ კებს უყიდი მაღაზიაში. თქვენ თვის. ანასტასია ექიმი რო გახდე არ გინდა? რა ექიმი ინგა? მაჟრიალებს სიცხლო ხედავ. ეს ბავშვი კიდე ყოველ დღე მუხლებ გადაწყავებული მოდის. აუ ჯამალობანას სამაშობდით და ნაგვისყუთთა რომ მოდიოდი მაშინ დავეცი. თუ რა ნაგვისყუთში იყავი ომარიკო? ვაიმე, შენ მე მოგივლი. ხოდა ჩააბარე ანასტასია სამედიცინოზე, ექიმი იქნები. ინგა მომისმინე, არაფერი იმაზე მნიშვნელოვანი, თუ ცხოვრება შეკეთო ისაკები რომელიც ქსია მოუნებს. ამიტომ უჩაერევი იმაში რა ჩემი აზრჩევია. ისე კი მართალი ხარ. როგორ მინდოდა მე ჟურნალისტობა და ჩემებმა არა ეკონომიკური უნდა დაამთავრო და ერთი მე ვარ ახლა ეკონომისტი და მეორე ჯულია რობერტსი. და რამ გამახსენა ახლა ჯულია? შემდეგ უშურო კინო ჩაგარჩევინა მან იყო ეგ მსახიობი. ნაგვისყუთთან მიპოვე გაზეთი და მაგას შეეწერა მაგ კინოს სახელი. თეთა სად ნაგვებში დადიხარ ბიჭო შენ? ნუ გამაგიჟე. ბუნკერ გადაღარ დაგინა ხომ ისული იცოდე. აუ რატო მიშლი? ნაგვისყუთში ვიპოვე ეგ ბეჭედით როდიკეცია. დე ჩოვლის პაპას წერილი დაუწერე. თუდა ეს გრაგნელი რამ დაგაწერინა ომარიკო? თოვლის პაპა ეს მილიონერი კი არა კაცო. 300 ლარია პენსი. წერილი წერილია. ფული თუ არ იყოფა კიდე დაალუმბორდოს თავისი მარხილი. დი თოვლის პაპას შედაილაპარაკები უთხარი რომ პირველი საჩუქარი მინდა ყველაზე მეტად 23 და 67. რო გითხო მათემატიკას ვერ სწავლობს და კი ჩამოუწერია 84 საჩუქარი ლეპტოპი. აი მე ეს მეც კი მინდა ისე რა ხარნია. ინგა როდის ველოდები თოვლის პაპას დასავლეთ საქართველოდან? არ ვიცი დაურეკავს აღამოს და მეტყვის ალბათ. ომარიკო მიდი რა სტუალტის ქაღალდი გაიტანე იქ, რო არ დაიწყოთ მე ყვირილი გამოილიაო. თიკო ხო გავდივარ დღეს ნაძვის ხეზე. იმზათვარ უკვე და როცა გინდათ გამომიარეთ. აუ მე წამიყვანე რა ნაძვის ხეზე. ვერსად ვერ წაკიყვან. ინგა იცი თიკო თავის შეყარებული უნდა გამაცნოს დღეს. Facebook-ზე ვნახე მაგ ბიჭის ფოტოები და მშვენიერი ტიპია. თან მუშაობს, თან სწავლობს. 20 წლის არის. იყავი ომარიკო შენ სახლში. ლია დეიდა უნდა გამოვიდეს და ასე თქვა პეროგი უნდა გამოუტანო. ვсё, წავედი მე გავდივარ და მანქანით მომიყვანენ მე თიკო და ის ბიჭი. ხო ცოტაშორის იმ ბიჭს მანქანა წყავს. წადი, წადი ხო? დედა ცოდნია ყველაფერი და რაღა უნდა გაიცნოს ნეტა. ომარიკო სათხარ? ტუალეტში. სანამ ეს გამოვაგემოვასწრებ. ხო დედა, როგორ ახარ აბარაშვები? რა ვიცი აბანელანელა. როდის შემოდიხარ შენ სოფლიდან? აა საჩუქრებისია ხო ნახე. რა ვქნა კაცო თუ ჩამოწერა ბავშმა და იმას ხوار რო თქვენ თოლის პაპა არ არსებობს მეთქი ხო? დე ახალი წელი მოვიდა, გავისროლოთ ხლაპუშკა. აი ორი წუთი სამარიკო და გავისროლოთ კი. აბა მანამდე სადღე გძელო, სადღე გძელო, ანასტასია გითხარი რამე? ალა ვერ ჩვენთან ვერ ჩემოინგა. წარმატების მომტანი წელი ყოფილიყოს და გამოცდები ჩაუბარო ზაფხულში. ნამდვილად, ნამდვილად. და მასწავლებლებს გადახდილი ფული ქარს არ წაეღოს. დაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. შეიძლება მე ვიღარ მოვესწრო მომდენო ახალ წელს, მაგრამ თქვენ მე ყოველ შეიძლება ჩვენ ბებო, ეგრე ამბობდი შენ შარშანა, შეიძლება ვიღარ მოვესწრო, მაგრამ კი ხარ აგერ. დამაყვეთ რა ციცოცხლე, ხო, დამაყვეთ. მოხუც ხარ.
მეკვლევინი იქნება ნეტა წელს. ძალიან საინტერესოა. წასვლილობა არ ვიცი, მაგრამ შაშაროპირ დაღებული დავჭირე ნამდვილად მახსოვს. ნუნუ რო იყო კაცო მოსული, ნუნუ, ცალი თირკმელი რო აქ. რო კითხო ვერ დადის და მეხუთე სართულზე ფეხით იყო ამოსული მეკვლეთ. რა გინდა მე მშვენიერი ფეხი ქონდა, ყველანი ცოცხლები ვართ. ხო ახლა კიდე კაი მეკვლე როცა ხარ მარჯვენა ფეხით უნდა შემოხვიდე თორე, მაგას ის მარცხენა ფეხი სუდასიებული აქვს. აუ ძე, როდის გავისროლოთ ხლა პუშკა? მიდი ხო გაისროლე, გადი აივანზე. ანასტასია გაყევი და კიდე მოპირდაპირე კორპუსის ბინაში არ შეაგდოს, კაცო. ციხეს გადავჭით მაშინ. თვითონ აღვინოვანე ესა ინგა მესამე ჩვენ მდივარ უკვე ტუმალეთში. გააღემიძი მე მგონი მოვიდა მეკუნე. დედა შედი კაცო, რა იყო ფასიანი კი არ არის ეგ ტუალეტი. მამუკა? აუ ძე, ჰარი პოტერის სკოლაში მაჭარი რა, ძალიან მინდა. სად არის სკოლა ომარიკო? აქვე თუ აქ დანში და თემქაზე კი ბატონო. ბარკეთილებში და საბორტყალოებზე მე ვერ ვივლი ნამდვილად. კი ინგა აქვია ეგ სკოლა, დიდ ბრიტანეთში. აუ ჩოჩოქარი გავხდები და შოლოცებს ვისწავლი. ვაიმე, შოლოცვაზე გამახსენდა ეხლა ჩვენ სოფელში იყო ხოლმე ერთი ქალი. ვიოლა ერქვა, მკითხაობდა ხოლმე და მთელი სოფლის გოგოები მაგით გათხოვდნენ. რომ მივხვიდოდი ასეთი სუფთა ხელის გული უნდა გეჩვირებინა და დაინახავდა საბედოს. რა ვიცი, რაღა მე მივედინე და ბინძური ხელებით. ომარიკო, რამე შოლოც ვარ იცი, ინგას როც წიგნი გააგდებინო ხელიდან. საჭმელიც კი არ გაუკეთებია. ვაიმე, მართლა რო ვერ გავაგდე ხელიდან ისე იკითხება რა. კაცო, ქართველი ბიჭის წიგნია ეხლა დაწერა 22 წლის ბიჭმა. რა ქვია? დასაწყისის დასასრული, ხო? თეთრ რები ხდება. აა, გასაგებია. ომარიკო, დებილი ვიტნი ვიქნებ მაგ ჯოხს. ძალიან უბედურებაში არ გაეხვი. ბეუშელოცას რო ვისწავლი, მე ვოლდემორტ შევებრძოლები. არა, დეგენერატი არ არის ეხლა ეს. ვის უნდა ეჭიდაო, ბიჭო, იქნება მოიტეხო რაღაცა. აუ, შელოცა როგორ არის? ბომბარდა. შტეპცელია ფეთქდა. თეკლა კბილებზე პომადა გისვია. პომადა არ არის, ეს უბრალოდ ჭარხალი ჯამე სახლში. კარგი, თაბა გოგოებო, დავიწყოთ გამოკითხვა. დღეს ასწავლოთ რა გქონდა? საფრანგეთ, ინგლისი, ზომი, ხო? დიახმას, მე ვისწავლე. ძალიან კარგი. აბა თეკლა, პირველი კითხვა. რომელ წელს დაიწყო საფრანგეთ, ინგლისი, აი ეს 100 წლიანი ომი? 1000 ამას მეტი აღარ მახსოვს, მაგრამ ვეჭვალე ვიცი რომ 1000 წიწებოდა. ეგ არის ნასწავლი გაკვეთილი შვილო. მოგვადგა გამოცდების კარზე უკვე და მაგიტომ მიიღე ტესტი 19 ქულა. ანასტასია მიპასუხე, აბა მიდი შენ. 1337 წელს მას ინგლისმა დაიწყო. ძალიან კარგი. აბა ეხლა რომელს გახსოვთ, საფრანგეთის რომელი მეფე გარდაიცვალა აი ამ ომის დაწყებამდე? ფილიპე მე-4 ლამაზი მას. ძანიც ახლა შემამეზი იყო თუ არა ეგ კაცი? კი, შვილო, ასე ქვია, ფილიპე მე-4 ლამაზი. ფილიპ 4ème le bel, ასე გამოთქვის ფრანგულად. კარგი, თაბა ხომ არიცით ვინ არის ჟანა დარკი? აუ, მას ჩემ მეზობელია მგონი ეგ ქალი. ვაიმე, რა მეზობელი შვილო, მე-15 საუკუნეში ცხოვრობდა ეგ ქალი. ანასტასია გისმენ. ჟანა დარკი გლეხის ქალი იყო მას, მაგის დამსახურებით მოიგო საფრანგეთმა ეს ომი. კი ბატონო, და რაბედი ეწია ჟანა დარკს? კოცონზე დაწვეს მას, ცეცხლი წაუკიდეს. აუ, ჩემ სოფლაში დაწვეს ეგრე კოცონზე ერთი კაცი, ძალიან საშინელება იყო. აუ, ძიამ ნამცხებს რატო არ მაჭმევ მე? აი, მე სტუმრებისთვის ამეთქეს, მე ამდენად გავიმეორო, ვერ გავიგე. დარჩება საღამოს და შეჭამთ მერე. ხო, რა პრობლემაა, შვილები ნასუფრალზე შევესიოთ. საჭმელიც არ მაჭამე, დილიდან გამოფიტული ვარ. ეთა როგორ ჩაუკიცგიცებიათ. საღამომდე არ გამოვხვათ ოთახებიდან იცოდე. მოდით გოგოებო, მოდით. დასხედით რა, მან გადავიდან თეფშებზე და ჩაუსხდეთ ეხლავე. ინგა, ეს ბაყაყის სალათი მოგეტანე. მაიმერ, რა ბაყაყის სალათი? აა, ყაბაყის. კაილია, დაგისინჯავ ამას საღამოს. დე, წყალი სად არის? ხოლმე გაფრთხილე მაშინ შემოხვიდე მეთქი. წყალი სად გვაქვს? დალია მიდი ონკანთან. ვინ ძანგიმრიელი ეკლერია, მადარტია ხო ესა? ძალიან კაია. კი, ესეც ძალიან გემრიელია, ძუ. მაგას შუქვია ლიადეიდა და არ მაჭმევს. ვაიმე გოგოებო, ესეთი ორნახატი არაკერო თავიდან დაიბადებით რა. ხო და მოდი ამ ჭიქით გაგვიმარჯოს ამ კორპუსის გოგოებს რა.
ჯეჭი ქასად გვაქ ნებისმიერი. აი მე როგორ სამზარეულოში შემოვიდეს რა. არის სადარი ჭიქები, რისთვის გინდა? წყალი უნდა წავიღო. წყალი ხო წაიღე ზეგან კაცო. ეგ ანასტასიასთვის იყო, გული აქვს წასული და ხალიჩაზე წევს იქით. ჩიკო მოგიტანე წყალი. მოგაჭყუე. აი ხო ეხლა მაშა მოგიტანე. აუ გული გამისკდა, პროსტა ეს ზედავიყი და ხვალინდელი ისტორიის ვორქშოპისთვის ალტე უნივერსიტეტში როა. 25 ხო ხვალარი. ხო ხვალარი და 5 თებერვალს აფრკიდი არ დაგვაუწყდეს. ისტორიის მასწმა მითხეთ ეგლეთ წაიყვანე თუ. მერე დამავიწყდა მეთქი ვეტყვი. გოგო თეკლამ რა გააკეთე ნახე? მაგათ ხო აქვს Facebook ჯგუფი, აბიტურიენტების კლუბი როა რა და მან დაპოსტირა თეკლა გაჩიტულა რაღაცა ამბასადორად. აუ თეკლა ყველგან ეტენება უკვე. ჩვენ კიდე არაფერში არ გვიმართლებს. ჩიკო აი მოგიტანე. კიდე მოგაჭყუე, ძიო ახლა მოგიტანე. აუ მომარიკო ძალიან მაგრებს ჩითავს ხო? ძალიან საცილო ბავშვია. ეს შეიძლება მოდიხარ ხოლმე სახში მაშინ თანცარებს თუ რინგერო იყოს ახლა სახში კუნძივით იჯდებოდა. ხმას ვერ გაიგებდი. ხადაო, სტარტაპ ხონიზებები იქნებაო ალტე უნივერსიტეტმა. მე ხო ბიზნესზე ვაბარებ მანდ. ხო, იგინი გეხმარებიან ბიზნესის თემებში და რო ისწავლი მე იქნება შენ დაეხმარო ინგას. ხუთი თვია თონის გახსნა უნდა უბანში და თავი ვერ მოაბა. აჰა, ტიკო ძალიე. კიდე მოგაჭყუ. ომარიკო, აბა ეხლა აუდია ქედან. დროზე. ვიღაცამ ყოვილები გამომიგზავნა. ოჰ, თაყვანის მცემელი წოლია ქალბატონს. ვინ გამოგიგზავნა? ვიღაცამ მეთქი. ესე იგი მე თუნდაც არ ვიცი ვინ არის. ანასტასია მაგთა იგულში შოკოლადი არ დევს. შოკოლადი არა, მანქანის გასაღები დევს კიდე. თიკო სასწრაფო შეკრებაა ჩვენთან სახლში. ნახევარ საათს ჩვენ უფრო ადრე რავი როგორც გინდა. ანასტასია თიკო მოვიდა. მიდი შვილო შედიო სახლშია და. ყავას აღარ გთავაზო ფეხლა თიკო ბარგენდომება და. აუ, ვინა ტიპს პროსტა. თიკო მოხვედი, გადაწიეფარდები. ანასტასია რა მოხდა? თეკლა გურგენძე და ლექსი შერიგდნენ ხო უეჭველი? არა, ვაფშე სხვა რაღაცა, მაგრამ ერთი ორიც განვიხილოთ მერე. ნახე რა გამომიგზავნეს. ხადაო, ეს ხო იცი რომელი ყვავილებიც არის? ლავჰერ როა მაგათია. ვიცი ხო, ესეთი განათებული თაიგულები მარტო მაგათ აქვთ. მაგრამ აქ მარტო ის წერია მუდამ შენს გვერდით. აზიარა ვერ მოიტანია. უეჭველი ის ტიპია გვერდზე კორპუსში რა ცხოვრობს, მაგის მოტანილი მგონია მე ეს. არ მგონია. მაგას ხლა პუშკა უფეთ და ახარწეს ხელში და ვაფშე ხელები აბარა აქ. ეგვერ მოიტანდა. ყოველ შემთხვევაში საკუთარი ხელით. ანასტასია იქნებ შეეშალა და შენი არ არის ეგ ყვავილები. ჩემი სახელია წედიე ბარათზე. და შენ ვაფშე რატო გვისმენკარებთან? დროზე ეხლა. უი მე რა სამბობ. მაშინ ის იქნება გოგო. მელოტი დათბრო გეპრანჭებოდა ხოლმე. აუ შენ ძალიან მაგ რაღაცაა ხო? არ არსებობს დაფარული ნომერი რეკავს. გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო, მე იღე ხო ჩემი საჩუქარი. ესე ჩურიც ძიება, ახალ წელს რომ ეს როლი აივნიდა ხლაპუშკა. კაცნი. აბანოში შევდივარ მე და თუ ვინმეს რა მეგიდეთ მოითავეთ ბარემ. მე რო არა მაწიოკოთ იქ. ხო, შენ ეხლა მოინდომი აბანოში შესვლა. ლია რო უნდა გადმოვიდეს, მეთქი ყავას მოგვიდუღებს თქო. კი ბატონო. ინგა. აი მოვიდა ლია დეიდაც. შევედი მე აბანოში. შობას გილოცავ ინგა, პეროგი მოგიტანე. მეც გილოცავ ლია, გაიხარე. შენ პეროგის გარეშე არ შემოხვიდე, მოკლედ, ხო? აა, გაიგონა პეროგი მორბი საშ ბატონი. აი. აუდია ვიღე, ფხელები დაბანილი მაქ. რა დაბანილიო, მარკო, ხალიჩაზე გორაობდი ეხლა. აიღე, ხო? ფაქტერები საჭიროა ზოგჯერ, კაცო. ჩემი შვილი ცულია ტაკედან ჭამდა ხოლმე. ხო, ერთი ის არ უჭამია. გოგო, რაღაცა ხმაური გამოდიოდა გუშინ შენგან, ჰა? კი, წუხელის რო დავანთე ფანჯარასთან სანთელი დამავიწყდა. ცეცხლი წაეკიდა ფარდას და სულ დაიწბა. გადარჩენილ ხარ, გოგო. დედა. ყავას ხო დალევ? კი, ორი პესოკი ჩამიყარე. აუ, დიე კიდე შევჭამ. ოღონ შენ ჭამე შვილო და პისარ დავაკარებ მე. კაი მაშინ ორცალს ავიღებ. აბა ეხლა მოუსვი აქედან. ჩემი შვილი ჩამოდის ხვალსამი დღეთ. მე კიდე დამწვარი ფარდა უნდა დავაღვიდე. არა უშავს ხო ახლა რას იზავ კაცო? დაიცა რაღაცა წერენო მარკოს პრობლემების ჩატში.
გოგოებო, საშობაოდ მასწავლებელს რა ვაჩუქოთ? ვერ არიან ესენი კარგად, ხო იცი? გოგოებო, მე მაქვს საჩუქრის იდეა. წელთაღრიცხვა დავიწყოთ თავიდან, წელთაღრიცხვა. დეგენერატები, კაცო. რუსული ლაპარაკი რატომ ისმის? რუსეთის პირველ რიგში უსმენ საინფორმაციოს გაჩომდე. საინფორმაციო თუ გინდა, მან რატო უყურებ? ტყუილებს რო იძახიან. არაფერი ტყუინი არ არის უკრაინაში, მე არ არის მაგერ იძახიან. ქართული ტელევიზიები იგონებენ რაღაცებს. აუ, ტვინში სისხლი ჩამექცევა ეხლა. ინგა გამოუთე რა ტელევიზორი. კაი დედა მართ რაღაცა მარაზმს უყურებ რა. რამე სხვა ჩართე კაცო, გასართობი. გასართობიან პატრიოტული. ძალიანაც პატრიოტული რასაც უყურებ. მომასწრინეთ ახლა ინცოდე. რუსულ არხებს უყურებდა, რანაირი პატრიოტი ხარ ნეტა? ხო, აბა შენ ახალ პატრიოტი კეს რა აღლაჭუნებ 24 საათზე? დიახ, გახლავართ. გუში მე ეთიკობდა თეკლა მოკლებეთ პარკში ტურისტების დაყრილი ნაგავი. თეკლას ყველაზე ცუდი შეხვდა ფოთაშორის. ძაღლის გურგლები. ეგ თეკლა ძალიან მაგარი ყავთ რა. დი, მე შეიძლება ვიყო პატრიოტი? შეიძლება კი არა უნდა იყო, მარიკო, რა თქვია, ყველანი უნდა ვიყოთ. დი, ახანუ გაითიშება, ხო? კარგით, კარგით, მადლობა. ინგა გაითიშო, შენ რუსული არხები აღარ აჩვენებს. ვაიმე, რას ამბობ, დედა როგორ მეწყინა, ვარაუშავს ხო ხდება ხოლმე რას ვიზავთ. რას უყურო ეხლა რა არის ესა? სოფლის მეურნეობის არხი. უი, ძროხებზე გადაცემა გაჩვენეთ, ესეც მაინტერესებს. ძროხები? აუ, კაკაო მომინდა ბრუსტა. ბებო, დალევ შენს. ინგა, ორი კაკაო თუ შეიძლება გეთაყვა. თეკლა გურგენიჯი როკი ბებიდან დაგურებულა, გაიგე? იმ ახალმა ფეხსაცმელებმა უმტყუნა. ანასტასია, რას ლაპარაკობ მაგდენს, გოგო? გადადე ახლა იმ ტელეფონზე, რაც გითხარი გააკეთე. რა უნდა გავაკეთო? შეხედე რა. გოგო, არ გითხარი წეღან? ლობიო უნდა გაარჩიო და დაადგა მოსახარშად. მე საყიდლებზე მივიდივარ და მალე მოვალ. ჩვენათი ყავით. ანასტასია, იცი დღეს ბავშვებმა უნდა ვიქეიფოთ ეზოში. ყველამ უნდა გამოვიტანოთ ლობიანები და წვენები. ბესეთკაში არ შეხვიდით. მან ჩვენ უნდა ჩაუცხდეთ და მაინც გამოკვლით. შაშენ ცუდად რო გახდი, მაინც გახსოვს? მახსოვს კი. ეგ ფოტო გამომიგზავნა ეხა თიგომაც. თრალი რო ვარ და სტოლბაზე შემოხვეული. სად ნახე გოგო ეს ფოტო? იმენ არქივში მუშაობ, ხო? კიდე ტელეფონზე დაიწყო ლაპარაკი. ჩუმად იყავი რა, მულტფილმს უყურებ. არა თიკო, ეგ თეკლა გურგენიძის მეექვსე შეყვარებულია. რომელი და მხატვარი? საფლავის ქვებზე რო ხატავდა? აი მე ისეთი ცომი გამომივიდა, რომ გამოსაცხობად დაგენანება ადამიანს რა, ოქროსავითარი. ანასტასია, მოიშვი ახლა მაგ ტელეფონზე გამომიტანე, მიდი ისლობიო. დავიწყო გამოცხობა, კაცო. ხო გაამზადე. აუ, დამოვიწყდა პროსტა. ჩიკო, მაგ ბიჭის ნომერი გამირკვიე. როგორც ვატყობ, ერთი საფლავის ქო ჩემთვისაც დაბჭირდება ამ საღამოს. ტილები მყავს მე მგონი. გამარჯობა ინგა დეიდა, რავი, თავად ხო ხართ კარგად? ყოველი ლექსის სწავლის დროს კუჭი ეშლება ნერვიულობით. აბა ეხლა მეორე სტროფი ვნახოთ. ჩხა ჯაგანი აკიდო ზრებში ბავშვებს ელიან. გაი მეორე, მიდი აბა. ეხლა ცოცხლად შეგაჭმევ მაგ თავს. მე ძბრიან წინდებს მოგიტან ეხლა, შენ იქ პარაცეტამოლი დალია მანდამდე. მანდამდე. შებული იყო. კუჭი მткиვა და მიბუყბუყებს. შემომხედე ხედა თვალებში ჩა. აუ, დაილეცა ყველაფერი. დედა, ეს გრაგნილი რამ დაგაწერიდო, მარიკო? თოვლის პაპაა ეს, ის კი არა. რა ქვია, მილიონერი. მე მირა იყო შვილოს, მე არ გაქვს საერთოდ. გაიმე ორი მიდი. დო რე მი. დო რე მი. დაგვეხსნა ოპერა და მოგვესმინა ოპერისთვის. მეც ახლა ვერ ვიმღერებ, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ნოტებია. ამიტომ დღეს მაგაკვეთილს გადა. მან კიდევ მეტრინი შეჭამეს. აუ, ძალიან მაგარი რაღაცა მოვიტანე პროსტა.
სადიყავი გოგო გულიროგა გამოვარდნილი ვეღარ სუნთქავს კაცო ნახე რა მაგარი ნაძვის ხე დავითრიე კურიერმა მოიტანა და გამოვარდვი საქართველოს ჩვენ წარმოებული და ხელნაკეთია თან აუ რა მაგარია ჩემი თახში დავდგა შეიძლება შენო თახში კი არა ბიჭო დავდგავ თაგერ ზალაში დედა ერთი კვირა გიხოცები ნაძვის ხე დავდგათ მეთქი ხო არ გინდოდა ხო და დავიდგავ ამას ჩემო თახში როგორ არ მინდოდა, მაგრამ ის ძალიან ძღონკი ნაძვის ხეა, კენაცვალე. ეს კიდე ნახერა ლამაზია. ტყუილეთეფირები, ჩემო თახში ვდგავ. ომარიკო, შენ კიდე ძველი ხალხის წესს დაკითხავ, კაი? აუ, კი ძაი მაგარია. ომარიკო, მიდი აბა შეერთე გავტესტოთ. თან 16 ფერშიანათებს, იცი? თავისი პუნქტი აქვს. შეგიძლია რომ აცმცინო. აუ, ძაი მაგარია. ჩემ მეგობრებს არავის არ ექნება ესეთი ნაძვის ხე. იყიდონ მე მე ხوار უშლი. Instagram და Facebook გვერდებია, მიწერენ და არჩევენ როგორცაც უნდათ. ნიუტანს მე კურიერი სახში. ანასტასია, ესე იგი არ დგავ ხო მაგას სალაში. კი ბატონო, გამოვიტან მაშინ მე იმძელს, ტრიანს, მძიმეროა და 3 საათი რომ უნდა აწყობას. ინდა ორივე ვიცით რომ ეგნიანგისრემლებია. ვაიმე თუ არ დადგავ ერთი შენი ჭირი მე რა. ანასტასია, ვითაუცინია. მას მე წავიღე, მაშინ. ტიტილია გინ თუ? გამოგიჭიდი.